ახლა შემოგთავაზებთ გაშლას უძრავ ქონებასთან დაკავშირებით. ანუ თუ კიაპირებთ რამის ყიდვას, გაფართოებას, იქნება ეს მიწა, ნაკვეთი, ოთახი, მანქანა, რაღაც ესეთი მნიშვნელოვანი შენაძენი, ხო? რა და კარგი იქნება თუ არა ეს შენთვის, რომ ეს მოხდეს, თუ სხვა რამეზე უნდა გააკეთო კონცენტრირება. ესე იგი, მაშ პირველი ბარათი იქნება, რომ დიახ, ის რაც მე მაქვს ჩაფიქრებული, დაე უახლოეს მომავალში 3-6 თვეში განხორციელდეს და აგერ ამოვიდა ისევ კალის ნიცა. მეორე, არა, ეს ჩემთვის მავნებელი იქნება და ამ 3-6 თვეში არ უნდა მოხდეს. ამოვიდა ბარათი ძალა. და ეს საერთოდ არ უნდა მოხდეს და სხვა რაღაცაზე უნდა გავაკეთო კონცენტრირება. ამოვიდა ბარათი მაგი. გაშიფრავს, მომდევნო ვიდეოში დავალოდოთ.